მარნეულის მუნიციპალიტეტის 2018 წლის ადგილობრივ ბიუჯეტში სოციალურ სფეროში 715.000 ლარია გათვალისწინებული. სოციალური სფეროს დაფინანსება წელს გასულ წელს დამტკიცებულ თანხასთან შედარებით 100.000 ლარამდე გაიზარდა. ეს თანხა ძირითადად სოციალურად დაუცველი მოსახლეობის დახმარებებსა და ადგილობრივების სხვა საჭიროებებს მოხმარდება. მარნეულის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ბიუჯეტიდან სოციალური დახმარების გაცემის წესი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით რეგულირდება. ძირითადად პროგრამა ეხება სოციალურად დაუცველ მოსახლეობას, რომელთა სარეიტინგო ქულაში ადგენს 0-დან 1200-ამდე განსხვავებული შესაძლებლობების მქონე პირებს, რომლებიც საჭიროებენ მკურნალობას, მედიკამენტებით დახმარებასა და ქირურგიულ ჩარევებს. ასევე გათვალისწინებულია ონკოლოგიური და ლეიკემიით დაავადებული ბენეფიციარების დახმარება. პროგრამით რეგულირდება იძულებით გადაადგილებულ პირთა და სხვა სახის კატეგორიებზე ერთჯერადი დახმარების გაწევაც. გასულ წელს მარნეულის მუნიციპალიტეტში სოციალურ სფეროში 1.030.000 ლარამდე დაიხარჯა. საჭიროებებიდან გამომდინარე არ არის გამორიცხული დამტკიცებული თანხა წელსაც გაიზარდოს. სოციალური პროგრამებისთვის თანხა გვაქვს გათვალისწინებული 715.000 ლარი, რაც შეეხება 2017 წლის დამტკიცებული ბიუჯეტთან შედარებით 100.000 ლარამდე მეტი არის 18 წლის დამტკიცებული ბიუჯეტი. ასევე 2017 წლის ბიუჯეტისაც რო ეტოპრივად გაზრდა მოხდა, ასევე 18 წლის ბიუჯეტისაც თუ საჭირო გახდება, ეტოპრივად გაზრდილი იქნება. ეს თანხები ისევ და ისევ სოციალურ დაუცველებს მოხმარდება პირველ რიგში, შემდეგ ონკოლოგიურ დაავადებებს მისაც აქვს ონკოლოგიურ დაავადებულებს და გულის დაავადებულებს, გულით ოპერაციაზე დაიხარჯება ძირითადად ონკოლოგებს და გულით დაავადებულებზე იხარჯება ეს თანხები და ასევე სოციალურ დაუხმარებებზე და დაუცველებზე, რა თქმა უნდა 100.000 ქულამდე ვინც არის ბაზარში ყველას გაეწევა 400 ლარის დახმარება. გარკვეული და არა, ერთჯერადია წამლებზე იქნება ესა თუ რა თქმა უნდა წელიწადში ერთხელ ერთჯერადად 400 ლარით იქნება. ასევე დენილებზეც არის შეზღუდვის შესაძლებლობის პირებზეც არის, შეშენებებზე არის კიდე 800 ლარით დახმარება.